სასიამოვნოდ გაკვირვებული ვარ ამ დროს სიმამაცით, სიმშვიდით, რაღაცნაირი თავდაჭერილობით და ყოველ პროცესზე რომ მივდივარ, მინდა რომ რაღაცნაირად, მარტო იმიტომ მივდივარ, რომ ამ დრო გავამხნევო, თორე კარგის მოლოდინი არაფრის არ მაქვს იმ რაღაცა ცირკისგან. და სულ ისე გამოდის, რომ აქით ამ დრო მამხნევებს მე, იმიტომ რომ მე რო შევდივარ, ეგრევე ფუჭდები. ვცდილობ რომ არ შევიმჩნიო, მაგრამ ძალიან რთულია ამის ესე მიღება. თვალწინ სულ მიდგას აი ეს ბიჭები, რომლებიც არიან დატყვევებულები. როგორია ჩემი ქვეყანა და აი ესეთია ჩემი ქვეყანა, აი რაღაცა ლამაზი, განათლებული, შეუპოვარი, მამაცი, დატყვევებული. ეს არის ალბათ ის, რითიც შეგიძლია რომ იამაყო, რომ შენ ქვეყანას აი ეგეთი მომავალი თაობა ყავს.